მარი, მოგესალმები. მოგესალმებით ბაკურიანიდან. მოკლედ, ბაკურიანი არის ამერიკაც, ევროპაც და აზიაც. დუბაიც. და დღეს მე რა ვნახე? აი, მარი, გადამაწყვეტია, რომ წამოსულიყავი, ვინაიდან ჩვენ ფიქრობთ, კი არა, უკვე ტესტავთ ჩვენს ტურისტულ კომპანიას, რომელსაც უშუალოდ მარი უხელმძღვანელებს და დღეს ჩემი თვალით მინდოდა მენახა თუ რა ხდება ბაკურიანში. აი, დღეს ბაკურიანში ის ხდება, რაც რეალურად უნდა ხდებოდეს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ უფრო მეტი შეიძლება. აი, წარმოიდგინეთ, ჩვენ ხო ვიძახით დუბაი, დუბაი, დუბაი. დუბაიში ხო ყველაფერი არის ხელოვნური და აქ კიდევ ყველაფერი არის ჩვეულებრივად, ხო? მარი, კიდევ ერთჯერ, მოდი მთელ საქართველოს მოულოცოთ ყველა ის დღესასწაული, რაც დღემდე ყოფილა. უბრალოდ რატო ვარ, იცი, აღფრთოვანებული? შეხედეთ. შეხედეთ ახალგაზრდები, შეხედეთ რა მნიშვნელობა აქვს ბიზნესისთვის საქართველოში, რომელი ტურისტი საიდან შემოვა, ხო? დუბაიში 100,000 სხვადასხვა ეროვნების და რჯულის ხალხი შემოდის და ყველასთვის კარი ღია, მაგრამ საქართველო არის ყველასთვის საინტერესო და ჩვენი ტურისტული კომპანია კიდევ იქნება ერთ-ერთი საუკეთესო ტურისტული კომპანია, რომელსაც სახელი ექნება მათე ტური. მათე ტურს გაუმარჯოს. რომელსაც უშუალოდ მარიამი უხელმძღვანელებს. თქვი აბა ბაკურიანზე, შენ აქ დავიბადეო, გავიზარდეო. ჩემი სამშობლოა. ჩემი სამშობლოა, თხილამურებზე კარგად სრიალებ. მე დღეს თხილამურებზე ისრიალეო მითხარი და კინაღამ ისერი მომტეხე. ბატონო, ჩვენ არ გაგვიმართლა უამინდობის გამო საბაგირო დაკეტილია, ამიტომ ვერ ავედით და ვერ დავეშვით, ჩვენი პროფესიონალიზმით თქვენთვის უნდა გვეჩვენებინა. ამიტომ ამას სხვა დროს გავაკეთებთ. დღეს ბატონი გელა ჩამოვიდა, რომ კარგად დაათვალიეროს თუ რა ხდება აქ. ნამდვილად ბევრი ტურისტები არიან, ძალიან ბევრი ხალხია და ჩვენ გვაქვს ძალიან მაგარი გეგმები, რასაც გზა და გზა გაგაცნობ ყველას ერთად. მარიამ, აქ რო ადამიანი ჩამოვა, ის აუცილებლად მეორედაც ჩამოვა. უბრალოდ ახლა არ ვიტყვი, იმიტომ რომ ცოტა მისახედია მაინც. მიხედავენ აქაურობას და 100ჯერ უფრო მეტი ტურისტი ჩამოვა. შეხედეთ უბრალოდ, აჩვენეთ, აი რომელი საათია? 5:30-ია, შეხედეთ ახალგაზრდები, საიდან არ არიან ჩამოსულები, ხო? სრიალებენ, გულაობენ, დროს ატარებენ და არიან რა. მოდით ბიჭებო. მოდი ჩამპანიურზე დაგპატიჟებთ. მოდი. ხო კარგია ბაკურიანი. ბაკურიანზე უკეთესი ადგილი არ არის. დედამიწის ზურგზე. გისურვებთ ყველაფერ კარგს, რამე თუ კარგი არის ამ ქვეყანაზე. აი წარმოიდგინე, ბუნებრივად გვაქვს ყველაფერი. ხელოვნურად ქმნიან და მილიარდებს ხარჯავენ. და აქ ერთი თეთრი არ არის დასახარჯი, ხო? ყველაფერი არის თავისებურად, ხო? თვითონ ბუნებას მოყავს ყველაფერი. ამიტომ მარიამმა გააკეთა ჩვენს კომპანიაში ძალიან მაგარი ტურისტული კომპანია, დღეს ტესტავდება რეალურად როგორ არის, რა არის და გვინდა რომ უცხოელები შემოვიყვანოთ ყველა მიმართულებით. მოდი, შენთან ერთად თქვენი სახელი ბატონო ბუბა, თქვენი თამადობით ყველა ტურისტს დაულოცავთ და მთელ საქართველოს დაულოცავთ. კაი, ხარი წარმატებებს გისურვებთ. ბედნიერად. სადაური ხარ? შაველი. შაველი. შაველი კაცი ხარ და მოხვედი ბაკურიანში. და წარმოიდგინე ახლა შეხედე ინდოელები, პაკისტანელები, ბიჭო, ფული მოიტანოს, ფული, შალვა. ფული მოიტანოს და დახარჯოს და რა მნიშვნელობა აქვს საიდან მოვა, ხო? ამიტომ ბიზნესი საქართველოში აუცილებლად განვითარდება. გაუმარჯოს ჩვენს ლამაზ ქართულ ადათ წესს. გაუმარჯოს.